Media საშუალებების უმეტესი ნაწილისთვის მიუღებელია ის ცვლილებები, რომელსაც მარეგულირებელი კომისია მაუწყებლის შესახებ კანონში გეგმავს. ამ თემაზე დღეს კომისიაში მსჯელობა გაიმართა, სადაც მაუწყებლებმა საკუთარი შენიშვნები გამოთქვეს. შეხვედრის მონაწილეების განცხადებით, კანონის არსებული სახით მიღების შემთხვევაში საფრთხე ტელევიზიების ფინანსურ დამოუკიდებლობას ემუქრება. მედია ცვლილებებზე საფუძვლიანად მსჯელობას და მათი შენიშვნების გათვალისწინებას ითხოვს. ფიქრობთ, რომ ძალიან ძიმე შედეგები შეიძლება ამ კანონმა გამოიწვიოს, თუ ის კანონი გახდა თავისთავად ცხადია და ვერ დააბალანსებს ამ კანონით განსაზღვრული სიკეთეები, რომელიც ისედაც თითზე ჩამოსათვლელია, იმ რისკებს, რომელიც მან შეიძლება მოიტანოს. ამიტომ ცხადია, რომ მიგვაჩნია, რომ ამ კანონის მიღება ამ ფორმით ყოველ შემთხვევაში და ასე მოუზადებლად, ასე მოკლე დროში არ შეიძლება. ის პროექტი, რომელიც წარმოგვიდგინეს, ჩემის აზრით, ან არის გაუაზრებელი, ან გააზრებული რაღაც არ მინდა წინასწარ ეჭვები გამოთქვა, მაგრამ თუმცა ცუდი მიზნებისთვის. მე ვთვლი, რომ ეს პროექტი დაარტყავს ტელევიზიების ფინანსურ დამოუკიდებლობას. შეიძლება იყოს გარკვეული შიშები, მაგრამ გაწუნებთ, რომ ეს იქნება სამუშაო პროცესი და ამ პროცესის განმავლობაში მივიღებთ ალბათ ბევრ როგორც შენიშვნასაც, ასევე საქმიან მოსაზრებასაც, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებთ.